ცხინვალის მარიონეტული რეჟიმის მორიგი უკანონო გადაწყვეტილება. De facto ლიდერმა ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთისათვის სახელის გადასარქმევლად პლებისციტი დანიშნა. პლებისციტი ეგრეთწოდებული საპრეზიდენტო არჩევნების დღეს 2017 წლის 9 აპრილს გაიმართება. მარიონეტული რეჟიმის ლიდერის ბრძანებაში ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთის ალტერნატივად შეთავაზებულია სახელწოდება ალანია. Მწვავე შეფასებები მოჰყვა საქართველოს ხელისუფლების პირველი პირებისა და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. თემას თამარ ადვაძე აგრძელებს. 9 აპრილს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებმა მოსახლეობამ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის არჩევის გარდა პლებისციტის მეშვეობით უნდა გადაწყვიტოს შეეცვლება თუ არა სახელი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას. ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო რეჟიმის ლიდერმა ლეონიდ თიბილომა ოკუპირებული რეგიონისთვის სახელის შეცვლის მიზნით ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი უკვე დანიშნა. ამის შესახებ ინფორმაციას ოკუპირებული რეგიონის მედია ავრცელებს. О возвращении исторического названия нашего государства. Дадга საკითხი, რომ რესპუბლიკას დაუბრუნდეს ისტორიული სახელი ალანია. ქვეყანა უნდა ატარებდეს მათ სახელს, ვინც ის შექმნა. Нашего народа. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ცხინვალის რეგიონისთვის რუსეთის ფედერაციის სუბიექტის ანალოგიური სახელის მინიჭების თაობაზე რეფერენდუმის დანიშნას რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების იზოლაციის გაძლიერებითა და მათი ანექსიისკენ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. ამის შესახებ ცხინვალის რეგიონში რეფერენდუმის დანიშნასთან დაკავშირებით პრემიერის განცხადებაშია ნათქვამი. განცხადება გაკეთდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც. მოუწოდებთ რუსეთის ფედერაციას, რომ გადადგას რეალური ნაბიჯები ჩვენი ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციისაკენ და საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულების შესრულებისაკენ. იმავდროულად საქართველოს პრეზიდენტი მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რათა წინააღმდგნენ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის შელახვას და ნებისმიერ მცდელობას ამ ეგრეთ წოდებული არჩევნებისა და პლებისციტის შედეგების ლეგიტიმაციისკენ გადადგმულ ნებისმიერ ნაბიჯს. მარიონეტული რეჟიმის მიერ მიღებულ მორიგ უკანონო გადაწყვეტილებას აფასებს გორის ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი. სოსო ვახტანგაშვილი თვლის, რომ ეთნიკურად ქართული მიწისთვის ალანიას დარქმევა იქნება დანაშაული კაცობრიობის წინაშე. გორის საკრებულოს წევრი ლია ჩლაჩიძე კი დაანონსებულ რეფერენდუმს საოკუპაციო რეჟიმის ლიდერის ლეონიდ თიბილოვის წინასაარჩევნო ტრიუკს უწოდებს. როგორც პრეზიდენტს მას მთლიანად ამოწურული აქვს რესურსი და ეს არის ერთადერთი ძაფი, რომლითაც ის მოიგებს, ასე ვთქვათ, მოსახლეობის გულს. თანაც აი ამ რეფერენდუმის ჩატარება, მე ვფიქრობ, არალეგიტიმური იქნება, იმდენად რამდენადაც ძირძველი მოსახლეობა, ძალიან დიდი ნაწილი ქართველებისა, ეთნიკური ნაწილი გამოძევებული აქვს, ადან ჩატარებულია ეთნიკური, ასე ვთქვათ, წმენდა და ეს არ იქნება ლეგიტიმური. ისტორიული სამართლობა იქნება, ვინაიდან ამ ტერიტორიაზე არასოდეს არც ეპიგრაფიკული წარწერები, არც კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც კი დაფიქსირებული არის, არც ერთში არ არის ოსური ელემენტი. ეს არის სუფთა ქართული ტერიტორია, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ქართული ეთნოსი ცხოვრობდა და ქმნიდა იმ კულტურულ ფასეულობებს, რომელიც იყო შექმნილი ამ ტერიტორიაზე. საკითხს ეხმაურებიან ცხინვალის რეგიონიდან იძულებით გადაადგილებული პირებიც, რომლებიც თიბილოვის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ჩვენ არ დავეთანხმებით ოსებსა, რომ მაგათა სახელი გადაარქვან და საქართველო სხვანაირი წინააღმდეგობა გაუწიონ მაგათა. იმიტომ რომ ეგ არის საქართველოს ტერიტორია და არა ოსეთის ტერიტორია არ არის ეგა. ეგენი ჩამოსულები არიან, დასახლებულები არიან და ჩვენ კიდე ძირძველი ხალხი ვიყავთ ქართველები იქა. ისტორიკოსები ამბობენ, რომ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკისთვის ალანიის რესპუბლიკის დარქმევა კონტექსტიდან არის ამოვარდნილი. სოსო ალიმ ბარაშვილის თქმით, ამჟამად ის მუშაობს წიგნზე, რომელშიც 1818 წლის ცირკულარული აღწერაა მოცემული. არც ერთი ოსი ცხინვალის ტერიტორიაზე, არც ცხინვალში, არც თამარაშენში არ ცხოვრობს ამ პერიოდისთვის. ბუნებრივია, ეს არის შემდგომ მოგონილი და გასაგებია, ახლა შეიძლება კიდევ მეორე ტერმინი დაერქვას ნებისმიერ სიტუაციაში, მაგრამ ეს ტერმინი უნდა ეფუძნებოდეს რაღაც დოკუმენტს, ანუ რაღაც. ესე შეგიძლია ნებისმიერ რაღაცას დაარქვა შენი ფანტაზიიდან გამომდინარე, მაგრამ ეს არ იქნება ისტორიული, ეს არ იქნება. ცხინვალში დაახლოებით ორ თვეში გაიმართება რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობას ერთ კითხვაზე მოუწევს პასუხისგაცემა. უნდათ თუ არა, რომ სამხრეთ ოსეთის დასახელება ალანიათი შეიცვალოს.